სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანტიკორუფციული სააგენტოს თანამშრომლებმა ჩატარებული ოპერატიულ სამძებრო და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ყალბი ფულის გასაღების ფაქტზე საქართველოს მოქალაქე და რუსეთის მოქალაქე დააკავეს. გამოძიებამ დაადგინა, რომ დმანისის რაიონში მცხოვრებმა ერთ-ერთმა დაკავებულმა საქართველოს მოქალაქეს ყალბი ფულის შესყიდვა შესთავაზა. მისი განმარტებით ყალბი ფული მას თურქეთის რესპუბლიკიდან ჰქონდა შემოტანილი. რალდებულმა და მისმა თანამზრახველმა რუსეთის მოქალაქემ აღნიშნულ პირს ორ ნაწილად გადასცეს 4000 ამერიკული დოლარის ოდენობით ყალბი ფული, რის სანაცვლოდაც 1400 ამერიკული დოლარი აიღეს. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანტიკორუფციული სააგენტოს თანამშრომლებმა ყალბი ფულის ორივე რეალიზატორი ბრალდებული სახით დააკავეს. გამოძიება წინასწარი შეთანხმების ჯგუფის მიერ ყალბი ფულის გასაღების ფაქტზე მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 212 მუხლის მეორე ნაწილის გქვე პუნქტით, რაც სასჯელი სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 7-დან 10 წლამდე ვადით. გამოძიებას აწარმოებს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანტიკორუფციული სააგენტო.